და ეს კლუბი კონი შეგება რამდენიმე სპორტული გუნდისგან, რომლებიც როგორც ჩვენთან განში ასევე თბილისის რაიონში ფუნქციონირებენ. ჩვენთან ტაიკვანდო გაიხსნა დაახლოებით 3 წლის წინ და მეორე სპორტული მიღებული მონაწილეობა სხვადასხვა შეჯიბრებებზე. დაკავებულია პირველი ადგილი როგორც საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე, ასევე რეგიონალურ რეა ჩემპიონატებსა და საერთაშორისო შეჯიბრებებზე, სადაც სხვა ქვეყნის წარმომადგენლებიც იღებენ მონაწილეობას. ასე დასაგებრი კატეგორიაში მოასპარეზეს სპორტსმენები, რომლებიც არიან საქართველოს ტაიკვანდოს ეროვნული ნაკრების წევრები. უკვე შეგარა